მე ვარ აწუკვე დაზარალებული წეროვნიდან და მაინტერესებს რა მოხდება ჩვენთან და რატო. ეხლა ამ არაბებმა იყიდეს ეს მიწა, ხო? არ ჭრიან, არ მიაქვთ არაბეთში. ჩამოდიან, ცხოვრობენ ტაკ. ჩამოდიან εν რაოდენობით. ცხეთის კი ბატონო, ჩვენს მოსახლეობას ემუქრებიან, ჩაგმარხავთ მაგ მიწებში, ვახდენ ციტირებას, არ ვიგონებ. მოდის პატრული და რას აკეთებს? არაფერს, არაფერს არ აკეთებს პატრული. და ასეთ სიტუაციაში ჩვენ როგორ უნდა ვიცხოვროთ იქ, როცა არც ისე სასიამოვნოა, ხო? 100 კომლიან სოფელს გვერდით ყავს 5000 არაბი, რომელიც ფაქტიურად გადაულის. გადაულის პირდაპირ და ირიბი გაგებით. ანუ ასეთი შემთხვევა იყო 1100 შეგიძლიათ ეს დადასტურებულად. რა თქმა უნდა, დადასტურებულად, როცა ჩვენს, ვთქვათ, ცხოვრებს უთხრა არაბმა, რომ ეს არის ჩემი მიწა, გადმოადგამ ნაბიჯს და ჩაგმარხავ აქვე. აი ზუსტად ციტირებას ვახდენ, მაგერ ბატონი დამეთანხმება.